გატეხილი გული, რაც ავარ, ესა ვარ და კიდევ სხვა მრავალი სიმღერა, რომელიც თამამად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენს ყოველდღიურობას ფონად სულთანს დევს, დათო გომართელის შემოქმედების ერთ-ერთი გამორჩეული სიმღერებია. ამჯერად კი მან ახლიდან დავით ევგენიძის ის მუსიკა აჟღერა, რომელსაც დიდი ხნის მეგობრები სკოლის პერიოდში ერთად მღეროდნენ. გაივლის წლები ასე ქვია სიმღერას, რომელიც დავით ევგენიძემ ღრმა ბავშვობაში სწორედ იმ დროს დაწერა, როცა სკოლის მეგობრები მუზასთან შატალოზე იკრიბებოდნენ. ახლა კი მასზე ვიდეო რგოლიც გადაღებულია და მაყურებლის შეფასებას ელის. კლიპის რეჟისორი რეზო გიგინეიშვილი გახლავთ, არანჟირების ავტორი ზურა მახნიაშვილი, ხოლო ვიდეო რგოლი იტალიაშია გადაღებული. ეს შეაფასებს ჩვენი მაყურებელი და საზოგადოება, თუ როგორი კლიპია, როგორი სიმღერა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მოეწონება ყველას, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ძალიან კარგი სიმღერა და მერე ნუ ახლა იტალიაში გადაღებული, ასე ვთქვათ, კლიპი არ ამგონია, რომ სუსტი იყოს ან რაღაც. სიმღერა არის დაწერილი ღრმა ბავშვობაში რა. როდესაც სკოლის დროს მუზასთან შატალოზე ხვდებოდით ერთმანეთს რა. მართლა მაგდროინდელი სიმღერაა და ეხა გავუკეთე რეინკარნაცია ჩვენ დროს რა. მე მინდა რომ ჩემი შატალოს ადგილი დაემბრუნო რა მუზასთან, სად ჩანთებს ყვიდი ნაგვის ყუთებში და იქიდან მე ვცხოვრობდი. ვიდეო რგოლის პრემიერას არ დასჯერდა და შეკრებილ აუდიტორიას დავით გომართელმა კონცერტით შესთავაზა. თეატრალური კვარტეტი, კამერული ორკესტრი და გოგონები, რომლებიც მომღერლის ბექ-ვოკალში მღეროდნენ მსმენელს, პოზიტიურ ატმოსფეროსა და განწყობას უქმნიდნენ. აქვე შედგა მანანა სიამაშვილის ბოლო ლექსზე შექმნილი სიმღერის „ვინ იმღერებს ჩემთან ერთად“ პრემიერა. როცა დათოს გომართელს ამ ახალ კლიპს, ძალიან მაგარი ნამუშევარია, მუსიკა დათო ევგენიძის, ზურა მახნიაშვილმა მაგრა გააკეთა. ძალიან დადებითი ემოციების ქვეშ ვართ ყველა და შევეცადეთ, რომ დღევანდელი საღამო გადაგვექცია კონცერტად. ნამდვილად ძალიან მაგარ სიმღერას შევთავაზეთ მაყურებელს, ახალი ვერსიები იქნება პრაქტიკულად ყველა სიმღერის. პირველ რიგში ულოცავთ დავით დღევანდელს, დღეს არაჩვეულებრივი საღამოა. საოცარი ღონისძიება ელოდება მსმენელს და მოსულ სტუმრებს. რაც შეეხება იმას, თუ რა შევასრულებთ, ეს გახლავთ სამი სიმღერა. აქედან ორი სიმღერა არის ძალიან ცნობილი დათოს რეპერტუარიდან, რომელსაც ღერის ანსამბლ შვიდკაცასთან ერთად, მაგრამ ბიჭები არ არიან დღეს საქართველოში და აქედან გამომდინარე ჩვენ ვეხმარებით დავით. დავით გომართელის ახლო მეგობრები და ის ადამიანები, რომლებიც ქართულ შოუ-ბიზნესში მნიშვნელოვან პერსონებს წარმოადგენენ, მომღერლის ახალ შემოქმედებას დადებითად აფასებენ. ძალიან საინტერესო იყო სიმღერაც, კლიპიც. დათოს სიმღერების შემოქმედება ძალიან მიყვარს. ძალიან დიდ პატივს ვცემ, ჩვენთვის უსაყვარლესი კომპოზიტორია. და დათო კიდე გვაოცებს ხოლმე თავისი ორიგინალური გადაწყვეტილებებით, ვერსიებით, სიმღერის თავისი საშემსრულებლო მანერით, რომლებიც ძალიან, აი, გომარაა რა, დათო არის გომართელი რა. ძალიან კარგია და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შენი კოლეგა, შენი მეგობარი აი ესე წარმატებულ კონცერტს მართავს. შემოქმედი ადამიანისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს დათო ჩვენ ერთი თაობის მომღერლები ვართ და მიხარია, იმიტომ რომ ეს არის სტიმული ჩვენთვის იმისთვის, რომ აკეთო ახალი შექმნა, ახალი იყოს საინტერესო, იყოს მიმზიდველი და სასურველი შენი მაყურებლისთვის. პირველ რიგში საოცარი გარემო, მეორე ის, რომ დათო გომართელი არ ჩერდება ერთ ადგილას. ეს ძალიან დიდი გამოწვევა, რასაც დღეს აკეთებ. დააკეთებს არა როგორც მომღერალი დათო გომართელი, არამედ როგორც მუსიკოსი. და ძალიან მიხარია. გემოვნებიანი შემოქმედება და სიახლეები დავით გომართელისთვის უცხო ნამდვილად არ არის. გეგმაში კი სხვა ახალი სიმღერებისა და ვიდეო რგოლების პრემიერებია ჩანიშნული.